Naționalele ციხეში, ოცნება სახლში. Samigrelos Khmis liderma am lozungi daițqo dghe sagangebo briefingi, romelsats adglobrivi mediis tsarmomadgenlebi da arasaparlamento opozitsiis tanakundelebi estrebodnen. Briefingze Tengizgushia Gushin, ertiani naționaluri mozdraobis ofistan momxtar dapirisprebas gamoexmaura da sugditchi momxtari incidenti dagmo. Me vambob, naționalebi imsakhureben ukidures formebs, sheidzleba angaris sorebis, magram ქართული კულტურა და ქართული პოლიტიკური კულტურა არ იმსახურებს ასეთ ქცევებს. Ჩვენ უნდა გამოვიდეთ ჩვენი საზოგადოების პოლიტიკური კულტურის ხარისხებიდან და თუ ნაციონალები, რომლებიც იმსახურებენ გაცილებით მეც ქართული საზოგადოებისგან და ნამდვილად იმსახურებენ. Ეს მოხდეს მხოლოდ კანონიერ ფარგლებში და არა ძალადობრივი გზით. Დიახ, ჩემი ლოზუნგი დღეიდან იქნება ასეთი. Naționalebi ციხეში, ოცნება სახლში. Tengizgushias განცხადებით მიუღებელი არცა პოლიტიკური სუბიექტები, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ზუგდიდის საარჩევნო შტაბი ახალგაზრდებს წინა საარჩევნო დიყენებს. Მისი განცხადებით საარჩევნო გარემოს დღევანდელი ხელისუფლება მიზანმიმართულად ძაბავს.